საზოგადოება მოგვეიცის, რომ დღეს საქართველოში მოხდა რამდენიმე მოვლენა, რომელიც განსაზღვრავს ამ ქვეყანაში პოლიტიკური ცხოვრების სრულიად ახალი ეტაპის დაწყებას. დილიდან დაკითხვაზე იყო დაბარებული სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე, ამას მოყვა ოპოზიციური ფრაქციის დეპუტატების და პრეზიდენტის წინააღმდეგ მართული აქცია, როდესაც ქართული ოცნების აქტივისტებმა სცადეს ოფისში შეჭრა და ფიზიკური ანგარიშ სწორება პრეზიდენტის და პარლამენტის წევრების წინააღმდეგ. ამას მოყვა ქვეყანაში ყველაზე პოპულარული თავისუფალი ტელევიზიის რუსთავი ორის გენერალური დირექტორის დაპატიმრება. ეს ყველაფერი სასამართლოზე ზეწოლა, ოპოზიციურად განწყობილი დეპუტატების წინააღმდეგ ფიზიკური ანგარიშ სწორება, თავისუფალი ტელევიზიის დირექტორის დაპატიმრება. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა რეალურად მიადგა იმ ზღვარს, სადაც თავდება დემოკრატია და რომლის იქითაც იწყება განსხვავებული აზრის მქონე ოპონენტების ფიზიკური დევნა და განადგურება. სწორედ ამიტომ ჩვენ დღეს დავტოვეთ ხდომა და უმცირესობის საგანგებო შეკრების ფარგლებში ვიმსჯელეთ იმ ნაბიჯებზე, თუ რა უნდა გააკეთოს უმცირესობამ ასეთ პირობებში და ჩემი კოლეგები გაგაცნობენ ჩვენს პოზიციას და მიღებულ გადაწყვეტილებებს. მადლობა. მე მინდა განსაკუთრებული ყურადღება გამომახვილო დამოუკიდებელი ტელეკომპანიის დირექტორის დაკავებაზე. ეს არის უკვე პირდაპირ მცდელობა იმისა, რომ გაფორმდეს ის ყველაფერი, რაც აწუხებს თვეების განმავლობაში არამხოლოდ ოპოზიციას, არამხოლოდ ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს ჩვენს ქვეყანაში, არამედ საერთაშორისო საზოგადოებასაც. არ დარჩა არც ერთი საზოგადოებრივი საერთაშორისო ორგანიზაცია, გავლენიანი ლიდერი ან საერთაშორისო მედია, რომელიც არ აღნიშნავდეს, რომ პროცესები, რომელიც მიმდინარეობს საქართველოში, არის ძალიან ღია დადასტურება იმისა, რომ მიმდინარეობს დევნა, პოლიტიკური ანგარიშ სწორება, პოლიტიკური რევანში. მაშინ როცა იუსტიციის მინისტრი საუბრობს იმაზე, რომ მისი მთავარი მიზანი არის ოპოზიციური პარტიის განადგურება, ალბათ ყველაფერი ნათელია. მაშინ როცა პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ თუ არ შეიცვლის რიტორიკას ოპოზიცია, იმოქმედებს პროკურატურის გზით, ესეც ყველაფერს ამბობს. მაგრამ დღეს ხდება მთავარი რამ იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს ამაზე ხელი აღმოიჩნდებოდეთ, ამ ინფორმაციაზე, ამაზე არ იყოს მსჯელობა, ამაზე არ იყოს ღია საუბარი. ხდება ერთადერთი იმ ტელეკომპანიის წინააღმდეგ ივანიშვილის გალაშქრება, რომელიც არის პოპულარული, რომელსაც ის ვერ და არ აკონტროლებს. ასე რომ ეს არის მართლაც ახალი მიჯნა. ეს ყველანაირად ასრულებს საუბარს იმაზე, რომ აქ რაღაც საპარლამენტო დემოკრატიის ფასადური, ასე ვთქვათ, იერსახე ჩვენ შევქმნათ. ჩვენ უნდა დავტოვოთ პარლამენტი ახლა ამ ეტაპზე. ძალიან სერიოზულად უნდა მივუჯდეთ ოპოზიციის შიგნით, დაგზებს მიმართოთ და მომავალში ჩვენი გადაწყვეტილებები გამოაცხადოთ, იმიტომ რომ ამ ფორმით იმ არსებული დემოკრატიული ინსტიტუტების ფარგლებში, არსებული წესებისა და ნორმების ფარგლებში, რომელსაც ითვალისწინებს საპარლამენტო დემოკრატია, ერთმანეთის პატივისცემა პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან ლოგიკური და გააზრებული ნაბიჯები და სამართლებრივი ნაბიჯები და არა პოლიტიკური ანგარიშწორება, ამას ყველაფერს ადგილი აღარ აქვს. ხელისუფლებამ გამოაცხადა ბრძოლა წესების გარეშე და მე ვფიქრობ, ისევ ჩვენი პასუხისგებლობა იქნება, რომ ხვალ ზეგ შევიკრიბოთ ოპოზიციაში და ვიმსჯელოთ რა მეთოდებით გავაგრძელოთ ჩვენ პოლიტიკური ბრძოლა იმისათვის, რომ აბსოლუტურ კატასტროფამდე არ მივიდეს ეს ქვეყანა, არ მივიდეს იმ დაპირისპირებამდე, რომელსაც არ აქვს არანაირი წესები და არანაირი თამაშის წესები. ამიტომ ჩვენ დავტოვოთ დღეს პარლამენტს, ჩვენ არ მივიღებთ ხვალ მონაწილეობას პარლამენტის მუშაობაში და ჩვენ შემდგომ ნაბიჯებს რა მეთოდებით, რა გზებით, როგორი მოქმედებს ოპოზიცია, ამას ძალიან სერიოზული მსჯელობის და გაყენების შემდგომ მოგახსენებთ. მოგესალმებით. მე მგონი ჩვენ ვართ ძალიან სამწუხარო რეალობის წინაშე, რომ საქართველოს ხელისუფლება ცდილობს ააწყოს სრულყოფილი სადამსჯელო სისტემა სახელმწიფოში. მაშინ როცა საჯაროდ იუსტიციის მინისტრი გამოდის და თვითუფლებს მოსამართლეებს და ეუბნება, თუ როგორი გადაწყვეტილებები უნდა მიიღონ. მაშინ როცა შინაგან საქმეთა მინისტრი დაკავებულია მხოლოდ იმით, რომ ჩანერგოს კონკრეტული ადამიანების სასამართლო ხელისუფლებაში ინფორმატორები, რომ და ამისათვის მთელი დღის მანძილზე უკანონოდ უზღუდავენ, ასე ვთქვათ, თავისუფლებას სასამართლოს თანამშრომლებს. მაშინ როცა პროკურატურაში დაბარებული არის საუკო სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე, ეს სხვა არაფერი არ არის, თუ არა აბსოლუტური სრულყოფილი, ასე ვთქვათ, სადამსჯელოს მექანიზმის აწყობა. მე მინდა ერთი რამე ვთქვა ცალსახად.
ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის სინამდე გადადგმული ნაბიჯი. ეს არის სახელმწიფოებრიობის სინამდე გადადგმული ნაბიჯი. ეს არის ნაბიჯი, რომელიც ძელოდიან პერსპექტივაში თითოეულ ჩვენთაგანს დაგვაზიანებს და მე არ მგონია, რომ ვინმე საქართველოს შეიძლება იყოს, ვინც ამის სინამდე არ გამოთქვამს თავის ას. მე მინდავთ ხოლმე განსაკუთრებით არასამთავრობო სექტორს ჩაერთონ ამ პროცესში. ჩვენ შევხვდებით აუცილებლად უცხოელებსაც, მაგრამ თუ დღეს ხელისუფლებას კონკრეტული პასუხი არ მივეცი ყველა ამ უკანონობაზე, რაც სახელმწიფოში ხდება, ხვალ ჩვენ საქართველოს ვერ ავაშენებთ სამწუხაროდ. და აუცილებელია, რომ ყველამ ერთად, ერთიანი ძალისხმევით, დღესვე შევაჩეროთ ეს კაცრი სადამსჯელო სისტემა, რომელიც მოქმედებს სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. ძალიან დიდი მადლობა.